ქართული ოცნების ოფისში გამართულ საგანგებო ბრიფინგზე ირაკლი კობახიძემ ევროკავშირი კვლავ საბჭოთა კავშირში ადარა და თქვა, რომ ბრიუსელიდან ფოსტით მოდის ულტიმატუმები. მისი თქმით, მზად არის დღესვე გაფრინდეს ბრიუსელში, თუმცა ევროგაერთიანები და მხოლოდ წერილებს იღებს. ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერ პოლიტიკოსთან ვართ მზად დისკუსიისთვის. მე პირადად ვარ, აი დღესვე შემიძლია გავფრინდე ბრიუსელში, ვინც მეტყვის რაღაც ევროკომისარი იქნება თუ იქნება რა ქვია უმაღლესი წარმომადგენელი თუ პრეზიდენტი ევროპული საბჭოსი თუ ევროკომისიის პრეზიდენტი ნებისმიერ მათგანთან ვარ მზად დისკუსიისთვის. იქიდან რა არის პასუხი? საბჭოური მიდგომა. მეტი რა არის საბჭოური მიდგომა, როდესაც არც გესაუბრებიან არაფერზე და მოდიან ცარიელი ულტიმატუმებით. ფოსტით გიგზავნიან ულტიმატუმებს, ხო? ადრე როგორც იგზავნებოდა საბჭოთა მოსკოვიდან დეპეშები. აი ესე დეპეშას აგზავნიან არც გესაუბრებიან, ეს ხო საბჭოთა მიდგომაა. ეს ხო არის იგივე ინკვიზიციური მიდგომა, რაც შუა საუკუნეებში დატოვა თითქოს ევროპამ და ეს ყველაფერი ჩაბარდა თითქოს წარსულს, გასული საუკუნის 40-იანი წლების ბოლოდან, მაგრამ რა სტანდარტებიც იყო ადრე, იგივე სტანდარტები რატომღაც დაბრუნდა დღეს ევროკავშირში. არ შეიძლება ევროკავშირი ევროპული ბიუროკრატია საკუთარ თავს უყურებდეს როგორც საკავშირო ხელისუფლებას. ჩვენთვის ევროკავშირი ვერ იქნება საკავშირო ხელისუფლება. ჩვენ ეს სტანდარტები, საკავშირო ხელისუფლების სტანდარტი ჩავაბარეთ წარსულს გასული საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს. დღესვე ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტის კითხვაზე ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების რისკების შესახებ უპასუხა, რომ ევროკავშირის ქვეყნების გარდა უამრავი ქვეყანაა, სადაც სამედიცინო დახმარების მიღება შეიძლება. ირაკლი კობახიძემ დღეს ასევე განაცხადა, რომ ევროკავშირი განსხვავებულ აზრს დევნის, რაც ჯორდანო ბრუნოს კოცონზე დაწვასა და ინკვიზიციას ახსენებს. დაუშვათ, რომ გიუქმებენ მართლა ამ ვიზო რეჟიმს, ხო? რადგან სასწორზე. ერთ ხარეს არის რა ტექნიკური საკითხია, რომ შენ რიგში გიწევს დგომა, ნარდგომა ვიზასთან დაკავშირებით, ხო? ეს არის არაეგზისტენციური საკითხი ადამიანისთვის, ხო? შენ მიდიხარ ან დგახარ რიგში, ან არ დგახარ რიგში ვიზასთან დაკავშირებით, ეს არ არის ეგზისტენციური საკითხი ადამიანისთვის, ხო? ეგზისტენციური სამედიცინო დახმარება სჭირდება და ძალიან სასწრაფოდ გადასაფრენია ევროპულ რომელიმე ქვეყანაში. ყოფით ცხოვრებას არა, სამარცხვინო კი არა, ყოფით პრობლემებზე სჭირდებათ ხანდახან მოქალაქეებს. სამედიცინო დახმარება თუ გინდა კონკრეტული მიმართულებით მიიღო, მაღალი ხარისხით, სხვა ქვეყნებიც არის ამის, ეს საერთოდ ცარიელიდან გამოწვეული ამბავია, ამიტომ ეს არის სპეკულაცია. სტაბილურობა თუ არ გვექნება ქვეყანაში, გინდა უვიზოცადი მე სხვა ქვეყანაში და გინდა ვიზით, ხო? არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ეს კანონები არის თავიდან ბოლომდე ორიენტირებული ქვეყანაში მშვიდობის, სტაბილურობის დაცვის კენჭით. როდესაც გთხოვენ მაგალითად ოჯახური ღირებულებების შესახებ კანონის გაუქმება, სადაც წერია, რომ კაცი უნდა დარჩეს კაცად და ევროპული ბიუროკრატია გვეუბნება, რომ ამის გამო ჩვენ ვიზა ლიბერალიზაცია უნდა გაგვიუქმდეს, ხო? ანუ კოცონზე უნდა დაწვან, ასე თქვა, ჩვენი ვიზა ლიბერალიზაცია იმის გამო, რომ ჩვენ ასეთი რა მიგვაჩნია, რომ კაცი კაცია და ქალი ქალია. ეს ჩვენს ქვეყანაში იმ დონის პრობლემაა, რომლის გამოც შეიძლება უვიზო მიმოსვლა ჩვენ დავკარგოთ? ეს ხო არის ევროპის თავს დამტყდარი უბედურება. ევროპაში ეს ხდება. ჩვენზე გეკითხებთ, საქართველოს შეიძლება უვიზო მიმოსვლა დაკარგოს ამ კანონის გამო, რომ ქალი ქალია და კაცი კაცი კანონში უნდა გვეწეროს? არა, თქვენ ნახეთ რამდენად პარადოქსულ დისკუსიაში ვართ ახლა შესულ. ევროპა ამას რო ითხოვს, ევროპა ამას რო ითხოვს. ეს ხო უბედურება. ამერიკა საქართველოს ურთიერთობა იყო დღეს კიდევ ერთ-ერთი თემა, რაზეც ირაკლი კობახიძემ ისაუბრა. მისი თქმით, შტატების მოქმედ ადმინისტრაციას არაფერი გაუკეთებია, რათა გამოესწორებინა წინა მორბედის შეცდომები. ირაკლი კობახიძემ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რობინ დანიგანი გადაყენებულ ელჩად მოიხსენია. მისივე განცხადებით, უპასუხოდ რჩება სურვილი, რომ ურთიერთობა მხარეებს შორის სუფთა ფურცლიდან დაიწყოს. საჯარო წერილი რო ყოფილიყო გავასაჯაროებდით. რაც იყო საჯარო, გავასაჯაროებთ კიდეც. რაც შეეხება გადაყენებული ელჩის ჭორაობას, ამაზე კომენტარი აბსოლუტურად უადგილოა. ჩვენ გვინდა აღდგეს სუფთა ფურცლიდან სტრატეგიული პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. და რა თქმა უნდა, ეს იყო ჩვენი ყველა წერილის, ყველა კომუნიკაციის გაცხადებული შინაარსი. ხო, აბსოლუტურად ყველა კომუნიკაციის შინაარსი მიზანი ეს იყო, ჩვენ გვინდა სუფთა ფურცლიდან აღდგეს სტრატეგიული პარტნიორობა, ღირსეული პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ძალიან ბევრი რამ გააფუჭა წინა ადმინისტრაციამ, მათ შორის კონკრეტულმა ელჩებმა გააფუჭეს ძალიან ბევრი რამ, ეგნანი, დანიგანი. რეალურად მათ სერიოზული წვლილი შეიტანეს ქართულ-ამერიკული ურთიერთობების თვისებრივად გაუარესებაში
აქედან გამომდინარე, მათ მორალური უფლებაც არ აქვთ, რომ რაიმეზე ისაუბრონ, როდესაც საქმე ეხება ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებს. ახალი ადმინისტრაციის პირობებში იმედი გვაქვს, რომ იქნება განსხვავებული დამოკიდებულება, მათ შორის ელჩების მხრით. მე შეგახსენებთ, რა ხდებოდა ხარაგაულის სოფლებში ხემაღალსა და ღვერგში ამ დრომდე მძიმე მდგომარეობა, მეწყრული პროცესები ყოველდღიურად აქტიურდება. მეწყერმა დააზიანა სასოფლო-სამეურნეო მიწები და ცენტრალური საავტომობილო გზები. მეწყრული პროცესების შედეგად სახლებიც ინგრევა. მეწყრული პროცესები ხემაღალსა და ღვერგში 27 ივნისიდან გააქტიურდა. საცხოვრებელი სახლები გასულ დღეებში გეოლოგების რეკომენდაციით 10-მა ოჯახმა დატოვა. ხარაგაულის მუნიციპალიტეტის მერის პირველი მოადგილე ვარლამ ჭიპაშვილი აცხადებდა, რომ სტიქიური ზონიდან განსახლებულ პირებს ფინანსურად ინდივიდუალური საჭიროებების მიხედვით ეხმარებიან, ასევე ურიცხავენ ბინის კირას. ღვერგსა და ხემაღალში მეწყრის გამომწვევი პიზეზების დასადგენად გეოლოგები მუშაობენ. ადგილობრივები ამბობენ, რომ ამ სოფლებში მიწაზე ნაპრალები ყოველდღიურად მატულობს. ზაფხულის ცხელი დღეები დგას ტურისტული სეზონი აქტიურ ფაზაშია, თუმცა ქუთაისსა და იმერეთში ამ სფეროში დასაქმებული ადამიანების ნაწილი მდგომარეობის გაუარესებაზე მიუთითებენ. ტურისტების ნაკლებობაზე საუბრობენ ის მოქალაქეები, რომლებიც ვიზიტორებს სხვადასხვა ტურისტულ ლოკაციაზე ავტომობილით მოგზაურობას სთავაზობენ. მათი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქის ცენტრში ყავთ მანქანები განთავსებული, გასული წლებისგან განსხვავებით ახლა შეიძლება დღეისე გავიდეს, რომ მათი სერვისით არავინ ისარგებლოს. ყველა ტურისტების მემსახურები და არავინი არ ჩამოდის. სადა ეს შინია საქართველოს ჩამოსვლა ყველა. ეს ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან თუ რას? ახლა რა ვიცი, მე აიგენ მაგას ვინ გაგვაგებია. ანუ რა რაოდენობით არის თქვა? რა რაოდენობით და ერთი თვია ვდგივარ, აგერდო ჯერ ტურისტი მე არ შემოგვედრია. ვინ ჩამოდის იგენი გვეუბნება რომ გაძვირდა ბილეთიო. რო იყო 2 სამალიოთი არის 1, რო იყო 5 არის 1. მე ვერ მოდიან, ბილეთი გაძვირებულია. ეგია, მე 2 წლის უკან კაი იყო მაგალითად ტურისტები. არ არწმუნდა დღეს ვარ გასულიყავი. აროჯი უბედურად მიდის რა ცხოვრება. აგერ-აგერ მოდიან ჩემები ძველები. ზოგი ერთმანეთს აძლევს ვიზიტკარტს, ჩემთან რო კარგად მემსახურები. მე ახლობლებს ურიგებს. წინა წელთნებთან შედარებით როგორი მდგომარეობა? ნაკლები. ბევრი ფრენები არ არის. ოხსნეს გააუქმეს და პრიბალტიკის ხალხი ტირის. რიგის ისები რაღაც გააუქმეს. ეკიდან მე ძვირიღის ბილეთებიო და ვერ მოდიან. რო არიან ყაზახსტანი, გერმანია. თურქია შეხვევია, არაბი, არა, პალესტინელები იყო ცოლქმა. პალესტინელი ყაზახებს წავიყვანი გუშინ ბათუმში. ევროპელი ტურისტი რამდენადაა? ცოტა. საჩალისებრების სულავი. სარესტორნო ბიზნესში დასაქმებული ადამიანები ამბობენ, რომ წელს ქალაქში ტურისტების ნაკლებობაა. ასევე ამახვილებენ ყურადღებას იმაზე, რომ შემოსული ტურისტი არ არის მხარჯველ უნარიანი. მათი თქმით, ასევე მთავარი პრობლემაა ის, რომ წლებია ქუთაისი მხოლოდ ტრანზიტული ქალაქის ფუნქციას ასრულებს და მოგზაურები აქ მხოლოდ 1-2 დღეს ატარებენ. ბოლოდინები გვაქვს ძალიან დიდი, უბრალოდ გქონდა, მაგრამ სამწუხაროდ წლევანდელი სეზონი ვერ ამართლებს ბოლოდინებს და აშკარაა შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს, რომ ჩვენ ქალაქს აკლია ტურისტი წელს ვიდრე გასულ წლებში. გამომწვევ მიზეზად რას მიიჩნევ? ალბათ ყველაფერს მიმდინარე მოვლენებს რაც ხდება ქვეყანაში, ირგვლივ ზოგადად რა. ქალაქს ჭირდება ალბათ თითეული მოქალაქის მეტი პასუხისმგებლობა პირველ რიგში, აქ არა მარტო მთავრობაზე და ვიღაცა მერიამ რაღაცა უნდა გააკეთოს. პირველ რიგში ჩვენ თვითონ უნდა გავიაზროთ, უნდა ავიღოთ მეტი პასუხისმგებლობა ამ ქალაქის მიმართ.
ქალაქელების მიმართ და თუ მერიას რამე აქვს გასაკეთებელი, უნდა მოვთხოვოთ და ჩვენ სამწუხაროდ მარტო ვლაპარაკობთ, რომ აკეთდება, არ კეთდება და მოთხოვით არაფერს არ ვითხოვთ. მე მგონია, რომ დროა კონკრეტული წინადადებებით გამოვიდეთ, შევთავაზოთ საზოგადოებას, თუნდაც მერიას, რომ აი ეს არის გასაკეთებელი. ის რომ ტურისტი ერთი დღის ჩერდება, ყველამ ვიცით. აი რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გაჩერდეთ მეტი ხნით, ამას არავინ არ იძახის რა და დროა ამაზე ვიფიქროთ და ამაზე ვილაპარაკოთ. ჩვენთან ტურისტები სულ არის, მაგრამ გასულ წელთან შედარებით წელს აპრილის თვეში ბევრი ტურისტები იყო, მაისის 15-დან ცოტა შემცირდა. ივნისი ამ უმიანობის გამო რაც იყო უმიანობა, აქეთ კიდე ჩვენთან უამინდობა იყო და ნაკლებად იყო რა, მაგრამ მაინც იყო. და ეხლა უკვე წამოვიდა და იმედია კიდე წამოვა რა. შაშან მაგალითად ბევრი ყაზახები მოდიოდნენ. და ეხლა მოდიან ან ვინც ჩამოვიდნენ იმათი ახლობლები, ან ნაკლებად არიან წელს ყაზახები მაგალითად. არიან ახლა არაბები, უფრო პოლონელები, ლიტვა-ლატვია, ბალტიის ქვეყნები, ეს ჩინელები მომრავლდნენ. ჩინელები ზოგადად არ ჯდებიან კაფეებში და რესტორნებში და რუსები ძირითადად ცხოვრობენ და რუსები არიან, მე პირადად ძალიან ბევრი რუსი სტუმარი მყავს, მოდიან, ჩვენთან ხშირად დადიან, უკრაინელებიც, ყაზახებიც და არაბები სეზონურად. ზოგადად ქუთაისში რომ მოდიან, როდესაც ვეკითხები, ერთი დღე ან მიფრინავენ, ან გამოვლით არიან, ყველაზე დიდი 2 დღე. უფრო ეს არაბები უფრო ჩერდებიან. არიან კატეგორიის ხალხი, რომელიც ჩერდება, მაგრამ 2 დღეზე მეტი ჩვენთან ტურისტი არ ჩერდება. უფრო ბათუმი, მთისკენ, სვანეთი, თბილისი, ხო, ეგეთი სიტუაცია, მაგრამ კარგია, რომ აეროპორტია რო არის, თორე აეროპორტი რო არ იყოს, არ იცი. ტურიზმის სფეროში დასაქმებული დიამანაგაძე გვეუბნება, რომ მოგზაურები კვლავ ჩამოდიან ქუთაისში, თუმცა უკვე სხვა კატეგორიის. მათი უმეტესობაც სამოგზაუროდ ისევ სხვადასხვა ადგილს ირჩევს და ქალაქში ნაკლებად ჩერდება. დიამანაგაძის თქმით, არა მხოლოდ ქუთაისმა, საქართველომ დაკარგა ევროპელი მხარჯველუნარიანი ტურისტი. წინა წელთან შედარებით სიტუაცია დიდად არ შეცვლილა ქუთაისისთვის და იმერეთისთვის. ტურისტი როგორც ჩამოდიოდა გასულ წლებში და ძირითადი მოთხოვნა იყო მესტიაზე და ყაზბეგზე, ზუსტად ისევე ისი არის წელსაც. ნებისმიერმა ადამიანმა რომ გაიაროს ქუთაისის ქუჩებში, თავადაც შეამჩნევს, ყველა შეამჩნევს, რომ ტურისტის ნაკლებობა არის ქუთაისში წელს უჩვეულო ნაკლებობა სამწუხაროდ. ჩვენ დავკარგეთ ევროპელი ტურისტი და დავკარგეთ მხარჯველუნარიანი ტურისტი, ანუ მაღალბიუჯეტიანი ტურისტი ჩვენთან უკვე აღარ შემოდის ისევე როგორც ევროპული ტურისტები. მე არა ვარ იმისი მომხრე, რომ თქვათ მაგალითად მხოლოდ ევროპელმა ტურისტმა უნდა იაროს და არ უნდა შემოვიდეს ჩვენთან აზიური ქვეყნებიდან წარმომადგენლები, ტურისტები, მაგრამ არ უნდა იყოს ძალიან მკვეთრი ბალანსი, ანუ დისბალანსი. მეგატივმა ასევე ჩაატარა გამოკითხვა სოციალურ ქსელში ჯგუფში გიდ-ინფო ქუთაისი, რომელშიც ტურიზმის სფეროში დასაქმებული და სფეროთი დაინტერესებული 6000 ადამიანია გაწევრიანებული. გამოკითხვაში როგორი ვითარებაა ტურიზმის კუთხით იმერეთსა და ქუთაისში, სულ 88 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. მათი 79% თვლის, რომ მდგომარეობა ამ სფეროში წინა წელთან შედარებით გაუარესდა. 15% თვლის, რომ ვითარება ცუდია. 2%-ს მიაჩნია, რომ იმერეთში ტურიზმის კუთხით კარგი მდგომარეობა. 2%-ის თქმით, წინა წელთან შედარებით ტურიზმში ვითარება გაუმჯობეს და 2% კი თვლის, რომ არაფერი შეცვლილა. გამოკითხვა ჯგუფში 4 ივლისს გამოქვეყნდა. იმერეთსა და ქუთაისში არსებული ტურისტული ბაზრის შესახებ გვესაუბრა ახალგაზრდა გიდების ასოციაციის ხელმძღვანელი ლაშა ბერეკაშვილი. მისი თქმით, ჩვენ გარშემო შექმნილი კონფლიქტური სიტუაციებიდან გამომდინარე, ჯავშნები შემცირებული იყო. ბერეკაშვილი ყურადღებას იმაზეც ამახვილებს, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში სხვადასხვა მნიშვნელოვანი რეისი გაუქმდა. მომდინარე იქიდან, რომ თქვათ რეგიონში არის კონფლიქტური სიტუაციები, თუ მაგალითად მაისის შუა რიცხვებიდან ივნისის პირველ რიცხვებამდე იყო ზრდა ტურისტების ჯავშნების მხრივ ტურისტებისგან, ეხლა ამ კონფლიქტური სიტუაციების გამო რაც ისრაელსა და ირანს შორის დაიწყო, საკმაოდ შემცირდა, განსაკუთრებით გალფის ქვეყნების ჩამოსული ტურისტებისგან, ანუ გალფის ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტების რაოდენობა საკმაოდ შემცირებული არის. ის ჯავშნები, რაც ჩვენ მიღებული ქონდა, გაუქმდა ამ კონფლიქტის გამო. ამავე დროს ამას დაემატა ქუთაისი რიგის რეისის გაუქმება
საერთოდ ეს მიმართულება მოიხსნა, რაც ქუთაისის საკმაოდ დიდი დანაკლისი არის და ტურისტული სექტორისათვის დიდი ზიანის მომტანი არის და მისი ჩანაცვლება ჯერჯერობით სხვა მიმართულებით, აქტიური მიმართულებით არ მოხდარა. ასევე ჩვენ ვხედავთ, რომ ივნისის პირველი რიცხვების შემდგომ, ანუ 10 რიცხვის შემდგომ ჯავშნების რაოდენობა იკლო ევროპიდან ჩამოსული ტურისტების გეოგრაფიის ნაწილშიც. ალბათ ეს სხვა მიზეზი შეიძლება იყოს განპირობებული, ეს ფიქრობ ალბათ ბილეთების ფასები, რეისების სიხშირის ნაკლებობა და ასევე ადგილზე ინფრასტრუქტურის ან მოძველებული მდგომარეობა, ან ახლის არ შეთავაზება, რაც საკმაოდ დიდი გამოწვევაა ქუთაისისთვის. ქუთაისის შემთხვევაში ტურისტული გეოგრაფია შეცვლილი არის. ქუთაისი თუ პოზიცირებდა მაგალითად ბალტიის ქვეყნებში, ეს იყო ესტონეთი, ეს იყო ლატვია და ასე შემდეგ, ორივე ამ მიმართულებაზე ხა გაუქმებული არის. ვიზი არის პირდაპირ მიმოსვლა და შესაბამისად ტურისტების ნაკადი ამ მხრივ განულებული არის. ასევე გაუქმდა დანიასა და შვედეთში ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენ ქალაქთან პირდაპირ ავიამიმოსვლა და ამ ორი ქვეყნის მნიშვნელოვანი დანაკლისი გვაქვს ქუთაისის შემთხვევაში. ხარჯულუნარიანი ტურისტების დაკარგვის შესახებ საუბრობს ლაშა ბერეკაშვილიც და იმ უპირატესობაზე ამახვილებს ყურადღებას, რაც ევროპელ ტურისტებს აქვთ. ჩვენ დავკარგეთ მაღალ ბიუჯეტიანი ევროპელი ტურისტები დანია, შვედეთის დაკარგვით და ასევე ლატვია, ესტონეთის დაკარგვით. თუმცა მათი ჩანაცვლება მოხდა დაბალბიუჯეტიანი ტურისტებით, ეს არის გალფის ქვეყნებიდან ძირითადად, ესენი არიან ინდუსები, ესენი არიან სამხრეთ აზიის ქვეყნების წარმომადგენლები, რომლებიც დაბალ ბიუჯეტში ითხოვენ იმავე სერვისს, რასაც მაღალ ბიუჯეტში სხვა დროს ჩვენ ვყიდით ევროპელ ტურისტებზე, ასევე მათგან დატოვებული ცვეთა უფრო მაღალი არის, ვიდრე ევროპელი ტურისტებისგან დატოვებული ცვეთა და შეიძლება სტატისტიკურად თქვათ 10 ინდუსი სიტყვაზე 10 ინდუსით მეტი ჩამოვიდეს ამ კვირაში, ვიდრე თქვათ 10 პოლონელით ნაკლები, მაგრამ ამ ინდუსების დატოვებული ცვეთა და გადახდილი თანხა ორჯერ, სამჯერ, ასე ვთქვათ, ნაკლებია და უფრო მეტი ზარალიანია, ვიდრე ევროპელი ტურისტებისგან მიღებული შემოსავალი იყო ამ შემთხვევაში. ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები საუბრობენ იმ გამოწვევებზე, რაც ქუთაისსა და იმერეთს ამ ეტაპზე აქვს. ლაშა ბერეკაშვილი და დია მანაგაძე იმ ქმედით ნაბიჯებს ასახელებენ, რაც ქალაქში ტურისტების მოსაზიდად და მათ შესანარჩუნებლად უნდა კეთდებოდეს. ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემას წარმოადგენს ქვეყანაში არასტაბილური მდგომარეობა, რომელიც ხელს უშლის ქვეყნიდან პოზიტიური მესიჯების გაგზავნას, მით უმეტეს ქუთაისიდან. ზოგადად ამ ქალაქის არასწორი პოზიცირების ბრალი არის ამ ქალაქში, რომ შედარებით ნაკლები ტურისტი ჩამოდეს, ვიდრე უნდა ჩამოდიოდეს. ასევე იცით, რომ ქუთაისი და თბილისი პირდაპირ სარკინიგზო მიმოსვლა გაუქმებული არის და ესეც საკმაოდ დიდი შემაფერხებელი ფაქტორი არის ქალაქის როგორც ტურისტული პოტენციალის განვითარებისთვის და ზრდისთვის, მათ შორის შიდა ტურიზმის მიმართულებითაც ეს დატვირთული არის იმერეთის 3 მუნიციპალიტეტი ალბათ და მეტი არა. ეს უბრალოდ იმის ბრალია, რომ ქუთაისის აეროპორტი არ არის ორგანული ინფრასტრუქტურულად იმერეთის რეგიონისთვის. არა თუ იმერეთის რეგიონისთვის, ალბათ ქუთაისთვისაც და ეს არის საკმაოდ დიდი პრობლემა, რაც ხელს უშლის იმერეთის 12 მუნიციპალიტეტში, ქუთაისის აეროპორტში ჩამოსული ტურისტების გაშლას და განაწილებას. პრობლემაა ის, რომ ერთღამიანი ჯავშნები არის და უნდა იყოს უფრო მეტღამიანი ჯავშნები, რომ ზოგადად ქალაქმა იგრძნოს ტურისტების შემოსვლა და აქ მათი მიერ ფულის დახარჯვა და სასტუმრება თავის მხრივ შეძლონ ოპერირება და განვითარებაზე ზრუნვა. ჩვენ ვხედავთ სხვადასხვა ისეთ პროექტებს ტურისტ სამსახურიდან, რომელიც არის უკვე განვითარებული ინფრასტრუქტურაზე, უფრო განვითარებულ ტურისტულ ნაკადებზე, მორგებული სერვისების უკვე დამატებით მიწოდების სახით უნდა ხდებოდეს და არა თქვათ, ეს ანუ უკუღმა ვაკეთეთ საქმეს. რეალურად ჩვენი ტურიზმის სექტორს ჭირდება უფრო სიღრმისეული, ასე რომ ვთქვათ, ხელშეწყობა და განვითარება და დამატებით ის, რაც ახლა კეთდება და მაშინ უზარმაზარი ფული იხარჯება და ფიქრობ, რომ ყოველი ხარჯი არის, ის არ უნდა ხდებოდეს პირველ ეტაპზე. ეს არის აპლიკაციები, რომელიც რეალურად ტურისტს არ შემოიყვანს და არანაირ, ასე ვთქვათ, დამატებით ბენეფიტს არ მიცემს.
ეს უნდა ხდებოდეს უკვე არსებულ გამართულ მოწყობილ ინფრასტრუქტურაზე დამატებით ამ ასეთი აპლიკაციების შეთავაზება. პირველ ეტაპზე ინფრასტრუქტურა უნდა გაიმართოს ქალაქში და იმერეთში, ეს უნდა ხდებოდეს ყოველდღიურად და სინქრონულად 12 მუნიციპალიტეტის ჩართულობით, ელემენტარულად რა ვიყოთ საკმაოდ ასე ვთქვათ მზარდი მოთხოვნა მთის მდინარეებზე ტურისტების მხრიდან და უამრავი მდინარე გვაქვს იმერეთში და არ ხდება ამ მდინარეების ჩართვა ტურიზმის ნაწილში, გულისხმობ იმას, რომ იქ უნდა მოეწყოს უსაფრთხოების ზონები, უნდა დარეგისტრირდეს ეს ადგილები, ლოკაციები შესაბამისად ტურისტულ მარშრუტებზე და გულგზე უნდა აისახოს. იმერეთის სწორი პოზიცირება და ქუთაისის სწორი პოზიცირება მხოლოდ იმ ქალაქებში, სადაც ქუთაისს გააჩნია პირდაპირი ავიამიმოსვლა პირველ რიგში, ასევე უნდა ჩავრთოთ ჩვენი ქალაქ-ქალაქელები და ასევე საქართველოს სხვა ადამიანები ემიგრაციიდან იმ ქალაქებში, სადაც ისინი მყარად არიან, სადაც მათ გააჩნიათ ცოდნა ადგილობრივი ასე ვთქვათ ტურისტების, მათი საჭიროებების, მათი სურვილების შესახებ და ეს ადამიანები, ანუ ემიგრანტები უნდა გამოვიყენოთ ჩვენს წარმომადგენლებად იმ ქალაქებში, სადაც ისინი ცხოვრობენ. ისინი შეთავაზებენ ადგილობრივებს მათივე ენაზე, წარუდგენენ იმერეთს და ქუთაისს უფრო ეფექტურად, ვიდრე აქედან წასული ადამიანი, რომელიც თანაბრად მიდის თქვა ლონდონში, მიდის დელიში, მიდის ნიუ-იორკში და მიდის თქვა დუბაიში, ანუ ვერ წარმომედგენია, რომ ეს იქნება ეფექტური და არც არის ეფექტური და მას სტატისტიკებითაც ეს ნათლად ჩანს. და აუცილებელი არის, რომ შეიქმნეს ახალი ტურისტული ადგილები, ახალი ტურისტული ლოკაციები, ისეთები, რომლებიც თქვა ტურისტს დააკავებს და ტურისტს ექნება იმის განცდა, რომ აი ქუთაისში რო ჩავალ, მე მაგალითად ნახავ მუზეუმს, სადაც იქნება კაფეები, ნახავ კიდე გალერეას, რომელიც იქნება ხელმისაწვდომი და არ იქნება იქ უსაშველო სიცხეს ვიზიტორებისთვის, იქაც იქნება ულამაზესი გალერეები, ულამაზესი კაფეები, ღია რესტორნები, შეიქმნება კიდე დამატებით რაღაცა ახალი ტურისტული ატრაქციები, რომლებიც ქალაქს უფრო გაამრავალფეროვნებს და ტურისტს უფრო დააკავებს. მიუხედავად იმისა, რომ სფეროში დასაქმებული ადამიანები იმერეთის რეგიონში სექტორის არც თუ ისე სახარბიელო ვითარებაზე მიუთითებენ, საქართველოს აეროპორტების გაერთიანება ავრცელებს ინფორმაციას, რომ 2025 წლის პირველ ნახევარში რეკორდული რაოდენობის მგზავრი დაფიქსირდა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. უწყების ცნობით, იანვარ-ივნისში დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტი 833.512 მგზავრს მოემსახურა, რაც 12%-ით მეტია გასული წლის ანალოგიურ პერიოდში გადაყვანილი მგზავრების რაოდენობასთან შედარებით. ტურისტების ვიზიტების ახალ რეკორდულ რაოდენობაზე ავრცელებს ინფორმაციას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია. მათი თქმით, 2025 წლის იანვარი-ივნისის მონაცემები ტურისტული ვიზიტების მაჩვენებელი ისტორიულ მაქსიმუმზეა და 2 მილიონს, საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტების რაოდენობა კი 3 მილიონს აჭარბებს. იმის გასარკვევად, თუ როგორ შეხვდა იმერეთი ტურისტულ სეზონს, რა გამოწვევები აქვს ქუთაისსა და რეგიონს და რა კეთდება მათ გადასაჭრელად, მეგატივი DMO იმერეთის ხელმძღვანელს მარი დევიძეს ორჯერ დაუკავშირდა, თუმცა პასუხად ორივე ჯერ ინტერვიუს მოგვიანებით დაგეგმა მივიღეთ. მეგატივი კვლავ დაუკავშირდება DMO იმერეთის ხელმძღვანელს და შევეცდებით რეგიონში არსებულ ტურისტულ ვითარებაზე მისი ინტერვიუ შემოგთავაზოთ. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებებისა და ფსიქოტროპული ნივთიერებების უკანო შეძენა შენახვის რეალიზაციის, ხელშეწყობის რეალიზაციის მცდელობის, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემცველი მცენარის უკანო კულტივირებისა და ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვის ბრალდებით 11 პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი და საცხოვრებელი სახლების ჭხრეკის შედეგად, ასევე საგამოძიებო ექსპერიმენტის დროს მათ მიერ მითითებული ლოკაციებიდან ნივთმტკიცება დამოიღეს სარეალიზაციოდ განთავსებული ნარკოტიკული საშუალებები და 122 ძირი მცენარე. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად პოლიციის მიერ ასევე ამოღებულია ცეცხლსასროლი იარაღი და ნარკოტიკული საშუალების კულტივირებისათვის საჭირო მასალები. დანაშაულები 20 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაანადგურა საგამოძიებო და საპროცესო ღონისძიებების შედეგად ნივთმტკიცებად ამოღებული 450 კილოგრამის სხვადასხვა სახეობის ნარკოტიკული საშუალებები, რომელთა საერთო ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე 7 მილიონ ლარზე მეტს შეადგენს. არსებული კანონმდებლობის შესაბამისად ნარკოტიკების განადგურების პროცესში, რომელიც გარემოსდაცვითი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად ჩატარდა მუდმივ მოქმედი კომისიის წევრ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად მონაწილეობენ გენერალური პროკურატურისა და შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს წარმომადგენლები. აღსანიშნავია, რომ საექსპერტო კრიმინალისტიკური დეპარტამენტის თანამშრომლები ნივთმტკიცებად ამოღებულ ნარკოტიკებსა და ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს პერმანენტულად 3 თვეში ერთხელ ანადგურებენ. შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებით შექმნილი მუდმივი კომისია საექსპერტო კრიმინალისტიკურ დეპარტამენტთან ერთად საქართველოს ტერიტორიაზე სხვადასხვა პერიოდში უკანონბრუნდან ამოღებული ნარკოტიკული ნივთიერებები მაღალი ტემპერატურული ღუმელის გამოყენებით ეგრეთ წოდებულ ინსინატორში გაანადგურა. განადგურებული არის 450 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული და ფსიქოტროპული საშუალებები, რომელთა შავ ბაზარზე ღირებულება დაახლოებით 7 მილიონი ლარია. უხსენებათ, რომ მსგავსი სახის ღონისძიებები იმართება პერიოდულად, რა დროსაც ნადგურდება უკვე კონკრეტულ სისხლისამართლის საქმეებზე გამოკვლეული ნარკოტიკული საშუალებები. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ნარკოტიკების წინააღმდეგ და ნარკოლეგალიზატორების წინააღმდეგ ბრძოლა ჩვენთვის წარმოადგენს მთავარ პრიორიტეტს. შესაბამისად, მსგავსი კატეგორიის საქმეზე დაკავებული პირები ვერ მიიღებენ კანონით გათვალისწინებულ შეღავათებს. პროკურატურა თითოეული მათგანის მიმართ მოითხოვს, რა თქმა უნდა, მკაცრი სასჯელის გამოყენებას. ქუთაისის ტორპედო კონფერენს ლიგის საპასუხო მატჩში შიმკენტში ორდაბას დაუპირისპირდა და ფრედ 1-1 ითამაშა. ქუთაისში მოგებული 4-3-ის შემდეგ პირველი ტაიმი ტორპედოსთვის იდეალურად დაიწყო 13 წუთზე შორეული დარტყმით ანგარიში ირაკლი ბიძინაშვილმა გახსნა. ქუთაისელებმა ტაიმი 1-0 მოიგეს და 2 მატჩის ჯამში 5-3 დაწინაურდნენ. ქუთაისელებისათვის მეორე ნახევარი ცუდად დაიწყო 59 წუთზე საბა კვირკველიას ბულგარელმა მთავარმა საჯმა მეორე ყვითელი ბარათი აჩვენა და მოედნიდან გააძევა. ორდაბასი შეეცა და რიცხობრივი უპირატესობით ესარგებლა და დიდი ძალებით შეუდია ტორპედო კი ამ შეტევებს კარგად უმკლავდებოდა. აღსანიშნავია მეკარე ოთო გოშაძის კარგი თამაში, რომელმაც ბოლო წუთებში ქუთაისელები რამდენჯერმე გადაარჩინა. მასპინძლებმა საჯის მიერ დამატებულ ბოლო წუთზე მაინც შეძლეს ანგარიშის გათანაბრება. საბოლოოდ მატჩი ფრედ დასრულდა, მაგრამ 2 მატჩის ჯამში ქუთაისელებმა 5-4 მოიგეს და მომდევნო ეტაპზე გავიდნენ. კონფერენს ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის მატჩს ტორპედო 24 ივლისს კვიპროსულ ომონიასთან სტუმრად გამართავს.